გამარჯობა. დღეს ვართ ფუმჭალაში და აქ ვდიბავთ ბალახს. ვამზადებთ, ასე ვთქვათ, ნიადაგის დასამუშავებლად და შემდეგ საწავი სისტემის და ურინული კოინდარის დასაგებად. აი ეს გავთიბეთ, ძალიან დიდი ბალახი იყო. ნახეთ კარგად. ხეები არის აქა, უხეხილებია უკან არ გავაკეთებთ. არც წყალს და არც კოინდარს არ დავაგებთ. მარტო წინ ხედზე გვექნება, აი განახეთ წინ ხედს კარგად. აი ეს არის წინ ხედი, აქ რაღაც კორექციები შევიტანთ. ესე იგი სხილის ხედი და დაფნის ხედი დგას და აქეთაც ეგრე არის, აი ბუშმალა არის აქ. ორი ბუშმალა და აი ეს წინა სივრცე რა, როგორც ხედავთ.